ეს არ არის უბრალო თამაში. ეს არის ლელო ბურთი. საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გიჟური ტრადიცია, რომელსაც თან ახლავს ტალახი, ტკივილი და ხანდახან მსხვერპლიც კი. მაგრამ ამის და მიუხედავად, მე მაინც გადავწყვიტე მონაწილეობა მივიღო მასში. თუმცა რის ფასად დამიჯდა, ყველაფერს ვიდეოში ნახავთ. ამ ვიდეოში მექნება ორი დავალები, ვითამაშო ლელო ბურთი და გავიგო რატომ მოსწონთ ადგილობრივებს ეს ტრადიცია. სანამ საქმეზე გადავალ, ცოტაოდენი ლელოს შექმნის შესახებ. ლელოს სათავეებს შუა საუკუნეებიდან იღებს და ითვლება, რომ ჯერ კიდევ სპორტი არ არსებობდა ოფიციალურად, როდესაც ლელოს თამაშობდნენ. ეს იყო კაცური ძალის, ერთიანობის და სიმამაცის გამოცდა. ბურთი ხშირად 16 კილოგრამს აღემატებოდა და სოფლის ერთი ბოლოდან მოწინააღმდეგეს მეორე სოფლიასში უნდა გადაიტანა. მაგრამ საქმე მხოლოდ თამაში არ იყო, ლელო წმინდა რიტუალად იქცა. ხშირად თამაშის ბოლოს გამარჯვებულები ბურთს ეკლესიაში შეიტანდნენ როგორც სიმბოლოს სიცოცხლის, წმენისა და ერთობის. და დღესაც საუკუნეების შემდეგ ეს ტრადიცია ისევ ცოცხალია. სანამ თამაშს დავიწყებდი, გადაწყვეტე გამოცდილი ადამიანებისთვის მეკითხა რჩევა, რათა мотивация მომატებოდა. ნაწილეობას ვაპირებ ლელო ბურთზე და რამე რჩევას ხო არ მომცემთ. ძალიან კარგი აბდილას თავი რამეზე ხომ არ მიგეთყავს. მოსულ ხარ ამაზე ძალიან კარგია. მე მევესალმები და გისურვებ წარმატებებს. შევოგახევენ და შევოგახლებენ დასე. რამდენადაც ახალესო ჩანს მონაწილეობის მიღება ამ სპორტში, იმდენად საშიშია იგი. იყო რამოდენიმე წლის უკან ჩამოსული ვიყავი და მაშინ გარდაიცვალა ერთი გული გაუხდა ცუდად, საავადმყოფოში წაიყვანეს და ვერ გაუძლო ეთქობა. ჯამთელი ხალხი უნდა ასეთ საქმეს. საშიშია. ამ სპორტის დროს ადამიანიც კი გარდაცვლილა, თუმცა ამის და მიუხედავად, ლელო კვლავ გრძელდება. საბჭოთა კავშირმაც კი ვერ შეძლო მისი გაუქმება. ლელო ბევრისთვის ბავშვობის მოგონებასთან ასოცირდება და მიუხედავად იმისა, რომ არ თამაშობენ, ყურებაც კი დიდ სიამოვნებას ანიჭებთ მათ. გონი გადავიფიქრე მონაწილეობის მიღებაზე. მონაწილეობა არასდროს არ გაქვს. მიღია მონაწილეობა, მე რაფერ მიმეღო, მე ბალას გაივარ, ვის გაზარი გოჟდა, აი აქ და მალე. ლელოს დაწყებამდე 5 წუთით ადრე მამაო ტრადიციულად ბურთს ესვრის ხოლმე მოხალისეებს. რა თქმა უნდა, მეც მივიღე მონაწილეობა, რათა გამეგო რამდენად ძიმე იყო ბურთი. სიტყვაზე მენდეთ, ძალიან ძიმეა. და როგორც იქნა დადგა ეს მომენტი, იწყება ცოტა ხანში ლელო ბურთის თამაში და ძალიან ბევრი ხალხია შეკრებილი. რო გადიოდა და ახლოვდებოდა ლელოს თამაშის დროც, ჩემი შიში კი იზრდებოდა და აი გაისმა თოფის ხმა, რომელიც ხალხს აუწყებს, რომ ლელოს თამაში დაიწყოს. ხუთი წუთის შემდეგ გავაანალიზე, რომ ეს თამაში ნამდვილად არ იყო ჩემთვის შექმნილი. არაფერი არ გიჭირშე, აგერა. ხო არა? ბოლომდე ვერ მივიყვანე ლელო. ბოლომდე რომ მოგეყვანა დამთავრდა. სწორედ ამ მომენტში გავაანალიზე, რომ ლელო ბურთს გამარჯვებისთვის არ თამაშობენ. მას თამაშობენ, იმიტომ რომ ეს მემკვიდრეობა გადმოცემული სისხლში, გულში და მიწაში. ლელო აერთიანებს სოფლებს და აბრუნებს მას წარსულში და გვახსენებს ვინ ვიყავით ადრე და ვინ ვართ დღეს. ბრძოლა ბურთისთვის, სინამდვილეში ბრძოლაა იმისთვის, რომ არ დაგვაუწყდეს ვინ ვართ. თითოეული ტკივილი, ჭრილობა და ტალახი ამ თამაშად ღირს, რადგან ლელო მხოლოდ ტრადიცია არ არის. ლელო სულია სოფლის, ხალხისა და საქართველოს. სწორედ ესაა მიზეზი, რატომაც შეგვინარჩუნდა ამდენი ხანს ეს ტრადიცია.